თქვენი კლინიკა იღებს თუ არა პასუხისგებლობას, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესდება მომდევნო პერიოდში, მომდევნო თვეში? იცით, მედიცინა ისეთი დარგია, რომ აქ ზუსტ პროგნოზს ვერ გააკეთებ. Clinica Viva Medis Hemzvanelma, Mihail Saakashvili's jamftelobaze qvelaze meti itsis, tumtsa Zurabchaidzistvis imis tkmarom kurnalobas shedegiani ikneba da Saakashvili gamujamrtelobas daikundebareba akhla sheuzlebelia. Mesame prezidenti iset mdgomareobashia, rom pasukhizmgeblobis ageba agaravis sheuzlia. Zogadi mdgomareoba patsientis, ratkma unda, aris sakuradgebo. Nu s-a curat greboat, unde ați închurit rom, zeldeba temperaturul reacției. Tritam pacientii, stilul sunt ca un job este, mi-e simt cum are oba, am uit un periodul at, hteba mi se gahti ureba, hteba ce am uci doma, da, palate si urce și zgadat ghile. Peri, da, am avut să se tit sud, am avut bendrom care trom da vina cu atâta homi cel zaga, și uli, ce urmă să verbi, ține optim de net șet sulilia vizual. Nu, zona și cleba ari, s-a gândit neba, rad, că nu, imitorul cu nicitrom, iho, șimșilobis. Are erti episodi, da, ehlas pacienti ari cu eveba, sul pasomnat, i se rogor sunt ai cu eveba. Tram de nichilu, a fost acolo. Da, zonis cleba, da, hlobit ari 13 kg. Ჩადებული ნაღმებით, სააკაშვილის სამედიცინო ისტორიაში ახალ-ახალი დიაგნოზები ფეთქდება. Მიზეზებს ვერ ადგენენ, ერთ დაავადებას მეორე ემატება, ერთი ორგანო მეორეს ითრევს. სააკაშვილს უკვე კიდურების ატროფიის ნიშნები აქვს. Მთელს ორგანიზმში გაუსაძლისი ტკივილების გამო ვერ დადის და ხელს ვერ ამოძრავებს. Დაჟინებული თხოვნა მქონია, რომ ახლა ჩემთან და დადექი. Ერთი ორი მეტრი გაიარა. Ი რას გეუბნება თქო? Ვერა, აი მე მეუბნება რომ შენ გონია მე არ მინდა რო ავდგე, მაგრამ არ მემორჩილება ფეხები. ასე შევიდა სააკაშვილი კლინიკა ვივა მედში. Ახლა მესამე პრეზიდენტს არათუ დამოუკიდებლად გადაადგილება ფეხზე დადგომაც არ შეუძლია. ფსიქოლოგიურ განყოფილებაში რატომ ყავე? Gamukleva, gamukleva zeinișneba, magra. Cerchi de vermiagnes, mizes, ramat, mesame prezidenti lamis, sicudilis, piras, milpana. Clinica Viva Medis Hemtsvaneli, cu agare ridebat costrum, Saakashvili, izolații spirobepși, vergani curneba. Adamianii misi tundați mentalul obidan ca om din are vere cu eba arsebul situației. Aris, egreț odebuli, adaptațiuri, așli luba, anuraz dacă și rebuli aris. Im sivcis mi uge bluba, să rumă sivcis și țin profeba tu tom pacient. Amitom, pacient este interesit de gamom din are. Es unda gadați cu toți, es unda gadați cu toți, sunt nai experte, ma da, experte bi s-a pus vorze, unda gadați cu toți, cu schodați se bulebe. Gamodis, რომ ახლა ყველა შვიდად უყურებს პრეზიდენტის ნელი სიკვდილის გზას. Ყოველი შემდეგი დღე წინაზე უარესია. Კლინიკაში აკეთებენ ყველაფერს რაც შეუძლიათ, მაგრამ ფაქტია, რომ შედეგი არ არის. Ამიტომ გუშინ ვივა მედიდან მიხეილ სააკაშვილი სხვა საავადმყოფოშიც კი გადაიყვანეს, რომ სასწრაფოდ მაღალტექნოლოგიური კომპიუტერული ტომოგრაფია გადაეღოთ. Adgene tuberculozis diagnosat. Tu da da sturda, rom mesame prezident tuberculoziacus, cindeba kitua, saida, dam tavari, ertsliani, sa medicino metul oreobis cueșim o pacienți, ratom gautul dam tgomareoba. Am kitut, cuen clinicis ertert directors, Nino Kuzanova stavureket. Kuzanova kitwebs ase pasuhobs. Care este repila paracetă? Ყველაზე მთავარი ტოქსიკოლოგიური დასკვნა. Უცხოელი ექიმები მოწამვლის სკოლს ადგენენ, თუმცა საქართველოში ჩატარებული კვლევების საფუძველს. Სააკაშვილს ხელისუფლება უცხოეთში გამოკვლევებისთვის არ აგზავნის. Ასეთი რამ კი პუტინსაც არ გაუკეთებია, როცა მისი მთავარი ოპონენტი ალექსეი ნავალნი მოწამლეს.
რუსეთის პრეზიდენტმა მაშინ ნავალნი გერმანიაში გაუშვა. Სწორედ გერმანულ კლინიკაში დაადგინეს, რომ რუსული ოპოზიციის ლიდერი ნოვიჩონკით მოწამლეს. საქართველოს ხელისუფლება კი სააკაშვილის დიაგნოსტირებისთვის უცხოეთში გაგზავნას ყველა შესაძლო ხერხით ბლოკავს, რაც რა თქმა უნდა ეჭვებს აჩენს, რომ ხელისუფლებას რაღაცის გამოაშკარავების ეშინია. Არის ნიშნები, ბუნებრივი, ამას ჩვენ არ ვარქვა. რისი ნიშნები? მოწამვლის ნიშნები. მაგრამ ეს არადიაგნოსტიკურად წამლებმა გამოიწვია თუ საწამლავმა გამოიწვია, ეს ჩვენ არ ვიცით. შეიძლება რომ ქიმიური საწამლავი ყოფილიყო? არ გამორიცხავთ, ვარაუდი არის იმისა, რომ გამოყენებულია ისეთ პრეპარატი, რომელიც სხვა პოლიტიკოსებზე იყო სხვა ქვეყნებში გამოყენებული. Რომელი პრეპარატი ბატონო? ჯერ ადრე ამაზე საუბარია. ჩვენ ეს ეჭვი გვაქვს, ჯერ არ დადასტურებულა. Ორ კლინიკაში რო კვლევა მიმდინარეობს, ესე იგი ეჭვი სერიოზულია, ხო? Რომელი პოლიტიკოსები დამისახელეთ, რომელი ქვეყნები? მოვა დრო და დაგისახელეთ. ნავალნის გულისხმობთ? არ ვიცი, ვის გულისხმობ, ამ წუთში ვერ გეტყვი. არის თუ არა მოწამლული მიხეილ სააკაშვილი? ამაზე გადაჭრით საუბარი ვალერი გელბახიანს უჭირს. ადვოკატი ჯერ მხოლოდ ეჭვებზე ლაპარაკობს. უკვე ერთი თვეა არსებობს ვარაუდი, რომ მესამე პრეზიდენტი მოწამლეს და დაუდგენელი მიზეზებით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობაც ამის გამო მძიმდება. თუ ხელისუფლებას არაფერი აქვს დასამალი და არაფრის გამოაშკარავების არ ეშინია, მაშინ ჩნდება კითხვა, რატომ არაგზავნიან სააკაშვილს უცხოეთში გამოკვლევებისთვის, სადაც დიაგნოზის დასმა იქნება შესაძლებელი. რამდენი ფთიერებაზია საუბარი? არ ვიცით, ახლა კიდევ გიმეორე, მაკვლევა ჯერ არ დასრულებულა. მაგი ორი მიმართულებით იყო გამოკვლეული, ერთი გერმანულ დაწესებულ სამედიცინო დაწესებულებაში და მეორე ამერიკულ სამედიცინო დაწესებულებაში. არასწორად დანიშნული წამლები გახდა სააკაშვილისთვის საწამლავი თუ ის მოწამლეს. არსებობს ქიმიური ნივთიერებები, რომლის კვალის პოვნაც ამდენი ხნის შემდეგ ორგანიზმში შეუძლებელია. მაგრამ ამ ნივთიერებას შეუძლია ნელ-ნელა გაანადგუროს ადამიანი. მისი მოხვედრა ორგანიზმში იწვევს კუნთების სისუსტეს. პაციენტი იტანჯება დეპრესიით, ვლინდება ეპილეფსია, ღვიძლის ანთება. მოწამლის შემდეგ 5 წელიც კი შეიძლება იცხოვროს ადამიანმა, მაგრამ შერყეული ჯანმრთელობით. Კიდევ უფრო გამხდარი არის. ორი კვირის წინ ვიყავი თუ არ ვიცი, საქართველოსდან წასვლის წინ ვიყავი, ეგ სადღაც შეიძლება კვირა ნახევარი, ორი კვირა. კიდევ უფრო გამხდარი არის, კიდევ უფრო დასუსტებული არის, კიდევ უფრო უჭირს მოძრაობა. Და ტკივილი აქვს მთელს ხეულში. ძვლების ტკივილია ეს თუ კუნთების ტკივილი არის, გაუგებარი არის, ატროფია აქვს დაწყებული. Იმის გამო რომ ვერ მოძრაობს, ვერ დადის, კუნთების ატროფია აქვს უკვე დაწყებული. საჭმელს ვერ აჭამს. 38 სიცხე აქვს მუდმივად. ხო და არ ვიცი რა, რატო რა ვის არ ესმის? აი ეგ არის საინტერესო. აი ვის არ ესმის? რო კიდე ერთი პრეზიდენტის აი ესე სიკვდილი საქართველოში სამუდამოდ იქ დახურავს ჩვენ ყველანაირ პერსპექტივას, რომ ჩავთვალოთ ცივილიზებულ ადამიანებად. ეკა ქურდაძე კლინიკური ტოქსიკოლოგია, მედიცინის დოქტორი, პროფესორი. ჩვენ მას ვკითხეთ, რა შეიძლება გახდეს კლინიკაში მოთავსებული პაციენტის მოწამვლის წყარო. ექიმი გვიხსნის, რომ ნებისმიერი ადამიანი შეიძლება მოიწამლოს როგორც გარე, ისე საკუთარ ორგანიზმში წარმოშობილი ტოქსინებით. მაგრამ თუ ღვიძლი ტოქსინების განეიტრალებას ვერ ახერხებს, პრობლემა მძაფრდება. ბუნებაში ძალიან ბევრი ტოქსინია. იმის მიხედვით, რა ნაერთი მოხდება ან ნაერთთა ჯგუფი, ბუნებრივია სხვადასხვა კლინიკა გვაქვს. ის რომ მუდმივად მაღალი ტემპერატურა იყოს, ეს ინტოქსიკაციის ბრალეულობა ნამდვილად ვერ იქნება, ეს არის განპირობებული სხვა ეგზოგენური ნაერთებით, ამ დროს შეიძლება იყოს არა მარტო ტოქსინი, არამედ ვირუსი, ბაქტერია, უფრო მეტად. დაპატიმრებული ექს-პრეზიდენტი წონაში ელვის სისწრაფით იკლებს. ის თვეებია, საკვებს იმ რაოდენობით ვერ იღებს, რაც საჭიროა. საეჭვო კიდევ ერთი გარემოება. თვეებია, მიხეილ სააკაშვილს 37 აქვს ტემპერატურა, მაგრამ ექიმები ვერ ადგენენ რისკან. სისხლი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ცუდი სიმპტომი. იმიტომ ეს სისხლი მე მგონი მარტში ქონდა მას. შემდეგ ანტიბიოტიკები დაუნიშნეს, რამდენად მე მახსოვს, გაუარა, მაგრამ ეხლა უფრო მაღალი სიცხეები აქვს, რამდენადაც ვიცი მისი ექიმებიდან. ესეც ძალიან საგანგაშოა.
Nicolas Qipshitses Vivamed-tan mudmivi kontakti aqs, magram Amerikashi mqopi medikosi kurnali ekimebisgan verigebs zust diagnoz. Magalitad, ratom aqs sitxe Mikhail Saakashvilis da saertot ra sjirs patsients. Saakashvilis piradi ekimi gvimkhels rom ukve khonda komunikatsia Nobelian ekimtan James Kopistan. Madonna Kubin tami de ca meta mi la paraca. Isis are visegi. Misis a zanar tulia, pro dasvas a efti diagnozita. Im shotu a si tu martla tuberculozi mele esegi. Oela mitsnaha, oela o si dobazuna ga esi jusam. Tuberculozi, mitsnahulovda. Teli biva medis, ekimebis. Teli jgupi vins ektenebis uhoda. Irgova, Romiro, Gonebis Dagar, cu episodul Bidar Gurchalo, Hachapurze, Globneba, S. Viva Medis, Kimet Mavet, Mopis Istoria și Ardamales, Dariat Chazares. Amitom, Adokati, Sajela Hsrulabis Data Sebulabita, Itros Videocamera Bishana Zareps. Pirvelit Ridan, Am Momentamde. Masala, Sasa Martloșion de Zaradginon, Da Achuanon Mosamartes, Tu Ramzimem Tgomareo Bashiahla, Sakartolos, ex-presidente. Catastrofulă situație. Vom octavie, să dăm ieni, are un zimeu strămoară. Samleb, truiga, smavi, detamisi, dithonic, da, azalebi, da, înșelebi, ahebio, smele, da, moabruno, se samleb, nu, radska. Catastrofulă strămoară, da, gada smebi, hani, uketebe, nu, gada smebi, hana, uketebe, nu, hana, schade, stiton, tahoma, sindoro, mereu, pithe, protesti, snișna, tarcea, ara, verviheb, sa e tot, sa e tot, sa e tot. Mikhail Saakashvilis, ჯანმრთელობის შესახებ დასკვნას ქართველი და უცხოელი ექიმები ახლაც ამზადებენ. Საბოლოო ვადა უკვე დასახელდა და ეს 18 ნოემბერია. Სწორედ ამ დოკუმენტით გავიგებთ, რა სახის დაზიანებაა პაციენტის ტვინზე. Დასკვნა იქნება მძიმე, ალბათ უფრო განთავისუფლების საფუძველს წარმოადგენს ეს დიაგნოზები არათუ გადავადების, სასჯელის გადავადების და უფრო მეტიც არათუ იურიდიული პროცედურების დრო არის ეხლა, მე ვფიქრობ, რომ უნდა იყოს სტრასბურგში მოთხოვნილი გადაუდებელი ზონა. Mikhail Saakashvilis ნახვა ყოველდღე უფრო მძიმე ხდება პრეზიდენტის დედისთვის. Giuli Alasania, cu ერთი წელია აკურდება, რომ თვალსა და ხელს შუა, უარესობისკენ მიდის მისი შვილის მდგომარეობა. Დიდი დრო გავიდა უკვე ძალიან და მე მგონი ახლა ვინც იღებს გადაწყვეტილებას, ახლა იმათაც მიიღეს უკვე თანდათან ეს ინფორმაცია და მე ვფიქრობ, რომ ბერკეტებიც აღარ უნდა ჭირდებოდეთ, უკვე თვითონ მივლენ ალბათ იმ დასკვნამდე, რომ ადამიანს უნდა მიეცეს შესაძლებლობა, რომ იმ კურნალოსა დადგეს ფეხზე. მართლა რამდენი დრო უნდა გავიდეს კიდე ეხლა ადამიან ძიმე მდგომარეობაში აშკარად. Საქართველოს მესამე პრეზიდენტის გადარჩენის გზა ახლა მხოლოდ უცხოურ კლინიკაში მკურნალობა. Ეს წესით ხელისუფლებასაც უნდა აწყობდეს, რადგან თუ ნამდვილად ერთი წლის განმავლობაში მიხეილ სააკაშვილის მკურნალობა სწორად მიმდინარეობდა, თუ ის არ მოწამლეს და თუ განზრახ არ მიიყვანეს ამ მდგომარეობამდე, ამას გამოკვლევები დაადგენდა.